ეხლა, ანუ ჩემი დის დაბადების დღეს, ანუ ამ ყველაფერს მაკიაჟის გარეშე როგორ იმას ვიზამ ხო და ანუ ეს მხოლოდ ოთხი ნასკით. ხო და მოკლედ რა light touch-ups და მორჩა და ხო და ვფიქრობ რომ გავაკეთო ეს. მაგრამ now. ანუ ხალხო ეს არის დედაჩემის და ანუ ეს და ეს კაბა. ო ძალიან slay, მაგრამ არ მინდა რომ დავკარგო მე მომახრჩო. ხო და მოკლედ გავაკეთოთ, გაიკეთე, გაიმზადე ჩემი და ერთად ჩემი დის დაბადების დღისთვის. ხო და ეხლა დავიწყებ სახის დამატენიანებელით, იმიტომ რომ დღეს საერთოდ არ წამისვია და თვალები ამოშავებული მაქვს იმის გამო, რომ გუშინ მთელი ღამე არ მიძინა ამ რაღაცა დამპლობა ნასკების გამო, მაგრამ უძილობა იამის შედეგად ძალიან აი ჯობდა, აი ძალიან კაი იყო. არ ვარ ისეთი გაპრეზებული. ა და როგორ ნერვიულობდი, იცით, რომ მეთქი, აბა ცუდი არ გამოვიდეს რამე არ იმას ქნას. მაგრამ ვერ მოგართვით. ეხლა წავისმევ, სად არის? მერსეუდის კონსილერს, რომელიც ჩემთვის ძალიან, ძალიან, ძალიან ღიაა, მის გამო ჩემს ყველაზე მუქ კონსილერს შევირებ. ნახეთ ხალხო რას ვაკეთებ, აი ესე. და ეს არის ჩემი მუქი კონსილერი და ეს სუფთა სახლში ვიყიდე და კაი გამოდგა. ეს არის ნახეთ ხალხო როგორი მუქი, ანუ რა შედარება, ანუ მე მგონი ეს ტონალურად უფრო გამომადგება, ვიდრე კონსილერად. და სად არის ჩემი ბრაში? გავბლენდავ და დაგიბრუნდებით. ხალხო, მაკიაჟის გაგრძელება მოგვიწევს გარეთ, იმიტომ რომ აქ სუფრა გაშლილი ხო, აუ რაღაცას დავაბიჯე, სუფრა გაშლილი ხო და ძაღლი რო არ ახდეს და აქაც მაქვს მე გარეთაც მაქვს მაკიაჟის მაგიდა, ხო და მოკლედ რა, რაიმე პრობლემა არ იქნება. სისხლი, რატომ მომდის? ცხვირიდან რატომ მომდის სისხლი? პრიშიკი გასკდა. აუ. მარი! დავბრუნდები. I got my red dress on tonight. Oh no. I got my blue dress on tonight. ეხლა ჩემი powder puff-ი თუ რაც ხარ ჯანდაბა რაც ქვია ის დამეკარგა და არაფერი მოხდება ეს ტონალური სპონჯი რომ გამოვიყენო. ბიჭო, ხელი არ მოვიდო, გამოდი აქეთ. მათე, კერე რეზი. არ ვკიდებ მაგათ. ხო, რო დაჯდებიან, მერე შეჭამენ, კარგი? შეიძლება? რა? ჯამოდი ბიჭო. მერე რო დავჯდები? ხო, აი, მერე რო დავჯდებით, მერე შეჭამენ. ეს? I got my red dress. I got my blue dress on tonight. მე ყველა ზიგი ნახე. გამარჯობა. Look at my hair. ხო და მოკლედ რა. What? Shut up. ხდება. Oh. მოკლედ თვალების დროა. და ჩემა და მისი დაქალი მოიყვანა. ო. ხა უყურე ხალხო. და თმების ტუტორიალი თუ გინდათ მერე გადავიღებ. გაიგეთ? გაიგეთ? აი ამ ულამაზესი რაღაცის ტუტორიალი თუ გინდათ, დაწერეთ კომენტარებში. ხო. ჟელაბონი. არა, ეხლა ხელი არ მოკიდოთ. ვინი ტიდი და დენი. შე! ეს როგორია? მერე გასინჯეთ, მერე. ჯერ არაფერს არ მოკიდოთ. დავჯდებით რა? კაი რა, ვიცი მე დაჯექით. ბებია ჩემმა მითხრა დაისვენს გიყიდიო. მე რა მივხედო? ანუ თმა რო ვანახე ბებია, ანუ თმა რო ვანახე ბებია უყურე ჩემს თმას მეთქი, კაიაო ბებო და სიცილით მითხრა დაისვენს გიყიდი მერეო და მეთქი რა დაისვენს მიყიდი? მეთქი ბებია ფასი რო გაიგო გული გაგისკდება. I got my red dress. I got my red. კი კაცო კანტური. ე ბიჭო მოკეტეთ. ტანგო ტანგო ტანგო. ლიზი გახდა მომიწევს. კიკოს გლოსი. ამის ფონზე ვაფრენ. მე აქ მაგიდას უნდა ვყარაულობდე ძაღლი რო არ ახდეს და აქეთ მაკიაჟ ვიკეთებ. რა? მაგიდას უნდა ვყარაულობდე რო ძაღლი არ ახდეს მეთქი და მაკიაჟ მერე მაგის გამო გარეთ ვიკეთებ მეთქი. ეს რა არის? შენ მაკიაჟს იკეთებ და მე კიდე გავამზადე და გვალაგებ კიდე. აუ ძალიან მომწონს ჩემი ძმა. სად არის სად ჩნდება? I don't know. Bro. არა, არ გადერე. ჰა? გახეულია ეგ და მიტო. Oh, that's a lot. That's a lot. ხო. ბოლოში. არ ვიცი. მეუბნებიან თეფშები სად არის და მე რა ვიცი სადაა თეფშები, არ ვიცი და მეუბნებიან უ რა ლამაზი. რა ის არისო, რა ქვა მაგასო, ზარმაცი ხარ ლიზო და მოკლედ ვფიქრობ ეხლა ეს ხო არ გავიკეთო. ო, დამაკვდა. ვსო, მას გავიკეთებ, დამაკვდა. აუ და გამახსენდა დოდო არ ქვია იმ ქალს. სოფელში ვარ და ხო იცით? აუჩ. ჰა, ვუალა. უ, აა. ლურჯი თვალჩრდილია ეს მე მგონი. Yeah, color tattoo თუ რაც ხარ ჯანაბა. ხო და ამას წავიცი, იმიტომ რომ ნახეთ აი It's matching my dress. Ouch. ესეთ ფუნჯი ვნახე და ამას გამოვიყენებ. ვა, აი საერთოდ არ არის პიგმენტური. საერთოდ არ არის პიგმენტური. ეხლა რამის განსხვავებასაც ამჩნევთ, ცოტა ფერი მიცა. ხო და მოკლედ რა ნუ. გიცნეს. ვინ ვერ მიცი? ია ვერ მეკითხება ეს ვინა არისო. ვინ? ყურია, წყალი მომიტანე. ია? მზე. ჰოთ-დოგი. გადე ეხლა ეგ. გადე. ვინ ვერ მიცნო კაცო ერთ ვერ. კაი, დაიკიდე. უნდა გაიშალოს სუფრა. ლიზიკო, მიხედე მეთქი ბავშვებს ეხლა თორე დაგატრია. მამე ფეხსაცმელები მოვიტანო. სამწუხაროდ ჩემ ფეხს ვერ ხო და მოკლედ რა. დედაჩემის კაბას მოყვება ეს ისე რა ბაფთა რა და ეს ბაფთა უკან უნდა იყოს. ფიქრობ ერთი ხო არ გავიკეთო. ვაიმე. ვუფს. ეს ინტერნეტ. No. ესე უფრო მომწონს მე. მოკლედ სულ ეს იყო, არ დაგავიწყდე ჩემი დაბოლოება და ბაი! რა თქმა უნდა, რეაქცია იქნება ეხლა აი მაგ ტორტის და საჩუქრის, ანუ აღმოჩენაზე რა, ანუ იმიტომ რომ მადამ არ იცის როგორი ტორტი აქვს და როგორი საჩუქრი, რას ვჩუქნი მე. ხო, მარტო ის რომ ტორტი შოკოლადის არის, ის რა ეს თვითონ არჩია. ხო და დიზაინი ჩვენ ამოვარჩიეთ რაც ეს დიზაინი გოჯო სატუროზეა და ანუ შავი ტორტი, იასამისფერი დეტალები და გოჯო სატუროს ფოტოთი. ხო და მოკლედ განახებთ მაგ ყველაფერს შემდეგ ვიდეოში და მოკლედ ბაი!.